18 აგვისტოს საქართველოს ეროვნული გმირის გიორგი ანწუხელიძის დაბადების დღეა. გიორგი ანწუხელიძე დღეს 39 წლის გახდებოდა. ანწუხელიძე ახმეტისრანის სოფელ ქვემო ალვანში დაიბადა. საქართველოს შეიარაღებული ძალების სამხედრო მოსამსახურე მეოთხე ქვეითი ბრიგადის 51 ბატალიონის უფროსი სერჟანტი გიორგი ანწუხელიძე 2008 წლის 9 აგვისტოს რუსეთ საქართველოს ომის დროს ტყვედ ჩავარდნილი წამებისა და დაკითხვის შემდეგ ცხინვალის მეხუთე სკოლასთან ძმათა სასაფლაოზე ცემით მოკლეს. 2008 წლის ნოემბრამდე უგზო უკვე დაკარგულად ითვლებოდა, მაგრამ მას შემდეგ რაც ცხინვალიდან 10 ქართველი შედარი გადმოსვენეს, გენეტიკური ექსპერტიზის დადგინდა, რომ ერთ-ერთი მათგანი სწორედ გიორგი ანწუხელიძე იყო. 2009 წლის იანვარში ინტერნეტით გავრცელდა ვიდეოები, სადაც მისი წამების კადრები იყო ასახული. გიორგი ანწუხელიძეს გარდაცვალების შემდეგ მიენიჭა საქართველოს ეროვნული გმირის წოდება.